მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თევზაობის დრო. ეხლა ვიმყოფებით საკალმახი კერძო მეურნეობაში, სადაც ტარდება სპინინგი თევზჭერაში არია ტურნირი და მეც მისი მონაწილე ვარ. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა შემოგთავაზებთ. სექტორებში განაწილდნენ მონაწილეები, მეც ახლა შევუერთდები მას და დავიწყებ თევზაობას. დღეს ცოტა განსხვავებული სტილის გადაცემა გვექნება. მე მაქსიმალურად შევეცდები დამწყებ მეთევზეებს ურჩიო, თუ რა სტილით, ან რა პრინციპით უნდა ითევზაონ სპინინგზე, როდესაც თევზაობთ კალმახზე. ამ შემთხვევაში ტბის კალმახია, ცისარტყელა კალმახი და მე შევეცდები ახსნა სატყუარები, რა სატყუარებით ვითევზაობთ და ზოგადად სპინინგი თევზაობის შესახებ, როცა თევზაობთ კალმახზე. მოდით გადავინახოთ და დავიწყოთ თევზაობა. დავიწყეთ თევზაობა. ნახოთ. გაიმართება დიდი ბრძოლა. Რატომ? ასეც ვიცოდი. ზეგი მე თევზავ ამჯერად, რა თქმა უნდა სპინინგის ჯოხით. აუცილებლად ვიყენებ სპინინგის ჯოხს 1-დან 5 გრამამდე ტესტით. კალმახზე უფრო მეტი ზონა შეიძლება რა თქმა უნდა ტესტის გამოყენება. კოჭეს რაც შეეხება ვიყენებ ჩინური ბრენდის ცურინოია, ესეც სახელწოდებით. 800-იანი კოჭა მიყენია. წნული ზოა 0.06 მმ-ის, სადავი მაქვს 0.14 მმ-ის ფლუოროკარბონი და დაუტვირთავი ნიმსკავი, ანუ სიმძიმის გარეშე სილიკონი გვაქვს ამოცმული თავზე. რაზეც ჯერჯერობით ვერ დავიჭირეთ ამ ხელში ამ ტურში თევზი, თუმცა პირველ ტურში 3 თევზის გამოყვანა მოვახერხეთ, მაგრამ მაინც დავმარცხდით. შევა მინდა მოგცეთ აბსოლუტურად ყველა დამწყებ სპინინგის და დამწყებ მეთევზეს, რომ როდესაც მით უმეტეს სპინინგი თევზაობთ კალმახზე, შეიძლება რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში არ მოდიოდეს, თუმცა არ დანებდეთ, იმიტომ რომ თავარი არის მონდომება, აუცილებლად ცვალე სხვადასხვა სატყუარებით გააკეთეთ და აუცილებლად მიაგნებთ გასაღებს, თუ რითი უნდა დაიჭიროთ იმ კონკრეტულ შემთხვევაში თევზი. ჯერჯერობით მე ვერ მივაგინი, თუმცა იმედი მაქვს, რომ ტურნირის შემდეგ ბოლოს უკვე როცა აღარ ექნება აზრი, მე ვიპოვე გასაღებს. ნაკლოში. აი ხან ახლა უცბად იყო ჩარტყმა, კარგად არ მოკიდა პირუნია. და ამიტომ ვერ დავსვით. მაგრამ როგორც გითხარით, არ დანებდით. არასდროს არ დანებდით, იმიტომ რომ აი უცბად შეიძლება სულ რაღაც ერთი წამის განმავლობაში ისეთი ჩარტყმა იყოს, ისეთი რომ ხელებში გაგაკანკალოს. არაჩვეულებრივ, მაგრამ ლევანი რას გახდის? მაშინვე დაიჭირა თევზი. კაი, გაგიშვებ ამ წუთს, გაგიშვებ. ლევან უშვებს ერთი და სხვა მრავალი. დასრულდა უკვე მე-6 ეტაპი. როგორც ყოველთვის მე ტრადიციულად ბევრთებს ვერ ვიჭირ ხოლმე და აი პაკომ გამანადგურა. მოკლედ, მაგრამ მე გარაფერი. ხა სულ რაღაც 2 ტური დარჩა. და მე უკვე გადავინაცვლოთ ძალიან საინტერესო თემა გვექნება, კულინარია, სადაც ჩვენ მოვამზადებთ კალმახს. მე მინდა მოუწოდო ესე იგი ჩვენს მაყურებელს, ვისაც თევზაობა უყვარს და გონიათ რომ ზამთარში უნდა დაასხდნენ სახში და ტელევიზორთან ან კომპიუტერთან ვიდეოებს უყურონ, თუნდაც ჩვენსას, ეს ასე არის, რა თქმა უნდა ჩვენს ვიდეოებს უნდა უყუროთ, მაგრამ მოგიწოდეთ რომ გახვიდეთ ბუნებაში, იმიტომ რომ თევზი ზამთარში აქტიურობს, მით უმეტეს თუ ითევზავებთ სპინინგზე, ხელოვნურ სატყუარებზე, დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კარგ დროს გაატარებთ. შეგიძლიათ სცადოთ როგორც კერძო ტბებზე, ასევე
დინარეებზე შეგიძლიათ გახვიდეთ, ტბებზე, სადაც ქორჭილა ბინადრობს, თუნდაც ქარიყლავია და გაერთოთ ესე. თევზაობით, აი კიდე ერთი წარტყმა იყო, მაგრამ არ იღებს კარგად მოკლედ რა. პატარაზე წკაპ, გაჩერდება, წკაპ, გაჩერდება. ბრავო. არაჩვეულებრივი თევზი დაიჭირა. დაუქე ხიშულმა. ესე იგი, დავით, მე მინდა ვიწინასწარმეტყველო, რომ ეგ თევზი შენ მოგაგებინებს ტურნირს. ბრავო, ძალიან მაგარია. რა ლამაზი იყო რა? სერიოზულად. ჩემ მოწინააღმდეგე თევზი ხო დაიჭირა. თან ოქროს თევზი დაიჭირა, კალმახი ოქროს. და მისურვილი ჩავიფიქრე და უეჭველი ამისრულდება. ხა სხვის დაჭერილზე თუ ჩავიფიქრებ სულ საბა მე ვერ ვიჭერდა. არა, აღიარეთ რა, მე რო ფეხი დავაბაკუნე, იმის მერე თევზი წამოვიდა. დავქრა ხა წყალში გადავხვდე თუ რა გავაკეთე? ჰა? დავხურეთ გადაცემა წავედით. მინდა აღვნიშნო. მეორე ტურის შემდეგ თევზი ძალიან გაპასიურდა. თავიდან თითქმის ყველაფერზე აქტიურობდა, ეხლა არც სილიკონი აღარ უნდა. საერთოდ ესეა, როდესაც ტურნირია, ყველას გონია რომ მარტივია ტბაში თევზის დაჭერა მით უმეტეს კალმახის, თუმცა ასე არ არის. თევზის დაჭერას პირველ რიგში სჭირდება გამოცდილება, ცოდნა აუცილებელია. შემდეგ აუცილებელია ასევე სატყუარების სიმრავლე, რომ ვცვალოთ სხვადასხვა სატყუარების, სხვადასხვა ფერების, სხვადასხვა წონებით, რომ მივაგნოთ გასაღებს თუ რაზე შეიძლება დავიჭიროთ თევზი. და აუცილებლად მოწინააღმდეგეს უნდა შეუშალოთ ხელი. ნუ ეს რა თქმა უნდა ვიხმური. აბა ვნახოთ ახლა რა გამოვა. მე დიდი იმედი მაქვს რომ აი შემდეგ გადაგდებაზე ნუ 1-5 კილოიანს მაინც დავიჭერ. ნუ ჩვენ ახლა მეთევზეებს ფავორი რომ შეიძლება დიდი იყოს აი. აუ გადავჭდავით. Fuck. დაჯდა და გაიქცა. საწუხაროდ გაგვიქცა, თუმცა არა უშავს. ნახე როგორი ადრენალინია რა. დაგჯდა თევზი, კანკალებ. აკანკალებს. შემდეგ გატარებას ვეღარ აკეთებ, რო გაგანკალებს. აი როგორიც ის კალმახ, მაგრამ უცაბედად იცის. გაკაჩვა. და ძალიან ძლიერი თევზია. თან აი ისე ძალიან პასიურად იღებს რა, ანუ კარგად არ ყალავს სატყუარას. ჰა, დოპინგი. ბიჭო, დოპინგი? ეხა სიმართლე თქვით, სანამ ფეხს დავაბაკუნებდი, მანამდე არცეც არ ყავდა დაჭრილი. დავაბაკუნე თუ არა წამოვიდა. ბიჭო, რა ძლიერია, რა ძლიერია. ერთი დარტყმა იყო კიდე. მაგრამ ამჯერად არ დაჭდა. მოდი ჩვენ ესე გავაკეთოთ, ახლა ისეთ სატყუარს დავაყენოთ, რომ არავის არ აქვს. საერთოდ არავის არ აქვს. ეს არის განსაკუთრებული. ეს რო დაიჭერს ახლა რაღაც სასწაული. всё, ახლა ნახე. იო, მორჩა, არ დამენახოს. ეხლა არის ბოლო ტური. მე-6 სექტორში გადავდივართ და ნომერი 1 მოწინააღმდეგე ესეთი ნომრით არის. უბრალოდ გაართლით რომ არ მოვიდეს შეთან, აზრი არ აქვს. ნახე დღეს ბიჭებს რა უქენი? გავანადგურე. არც ერთხელი არ წავაგებინე, ყველა მე წავაგე. წავედით. რაირი ხარ? ვცდილობ რომ რაც შეიძლება ბევრი წავაგო და მადლობას კი არ გეტყვი. 7-0 მოვიგე, 7-0. Я выиграл 3-1, да. როგორც ესე იგი გადაცემიდან ჩანს და ხედავთ. ჩვენ მაინც და მაინც გათვლა არ გვაქვს დღევანდელ ტურნირზე, უფრო მეტად მე მინდოდა თქვენთვის მერჩია რა სტილით შეიძლება მოკლედ გავერთოთ ზამთარში, როდესაც თევზი პასიურობს. ვისაც გაინტერესებთ ტურნირის სრული ვერსია შეგიძლიათ ვიდეოს ქვევით აღწერაში ნახოთ ჩემი YouTube გვერდი number 1 fishing-ი.
და იქ გაეცნოთ ყველანაირ ინფორმაციას ამ ტურნირთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ვიდეო იქნება ატვირთული ჩემს გვერდზე, ისე რომ გადადით და გამოიწერეთ აუცილებლად. ბატონო ხედოთ, რატო ეფარებით კამერას? და გავაგზავნოთ. სულ რაღაც 15 წუთი დარჩა ტურნირის დასრულებამდე. აი უკვე გქონდა ჩვენ ჩარტყმა, მაგრამ იქით ვიყურებოდი და ავაცილე სამწუხაროდ. ამიტომ ყოველთვის კონცენტრაცია უნდა გქონდეს მაქსიმალურად შენს ჯოხზე და ანკეზე, რომ ნებისმიერი ჩარტყმა იყოს რეალიზებული. საერთოდ ეგრეა რა. ნებისმიერ დროს რა, როდესაც თევზაობ, მით უმეტეს სპინინგით, რომელსაც კონცენტრაცია ჭირდება და ძალიან დიდი ყურადღება, გირჩევთ რომ არ გაგიფანტოთ გონება, არ ჩავფიქრდეთ არაფერზე. ძალიან ბევრჯერ მქონია ესეთი სიტუაცია, როდესაც სატყუარას ვატარებ და უცბად ჩავფიქრდები და გადამაქვს ყურადღება სხვა რაღაცაზე. არც ერთ შემთხვევაში აუცილებლად მაქსიმალურად მიაქციეთ გატარების პრინციპს ყურადღება, რადგანაც გაგებნება თუ არა გონება და ყურადღება, იქვე იკარგება სატყუარის ანიმაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის კიდევ ერთი რჩევა, რომელიც შეგიძლიათ გაითვალისწინოთ. დააკვირდით თქვენ თვითონ და პრაქტიკაში მიხვდებით, რომ ჩემი სიტყვა არის სიმართლე და მხოლოდ სიმართლე. თევზი ხო არ მოდის? გეტყვით რა ხდება. ვიღებთ ტიმტივას. ვაყენებთ სპინინგის ჯოხზე. სულ რაღაც 2 გრამიას მსუბუქი დაძირვით. გავუკეთებთ წითელ ჭიას. პლუს ზემოდან წამოვაცვათ აუცილებლად თეთრს, რომ ფიქსაცია გქონდეს. ვაგდეთ წყალსაცავში და სულ რაღაც რამდენიმე წამში იღებს. სილიკონი, არ გამიგონა მათ просто დორი დამბრიდავენ. დილიდან არ კარგი ხასიათზე რა და მაგიტო. ვითომ ჩემი ჭკვილი ბევრი ვიხმურე რა. იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ. თევზაობა მარტო თევზაობა ისეთი ვარიანტია რა. ჩემი აზრით ხუმრობაც ხანდახან კარგია და რაც უფრო მეტი სახალისო გადაცემა გვექნება, მით უკეთესი. ჩვენ მაგისტრის ვართ მოსულები, რა თქმა უნდა. ვერთობით, არა მარტო თევზაობით, მეგობრებთან ერთად ხუმრობთ სხვადასხვა თემებზე და ასე ვატარებთ სასიამოვნო დღეს. ძირითადი მიმართულება წლევანდელი გვაქვს კალმახის მიმართულება, ეს არის სტრიმი, ანუ დინების კალმახი, დინარის კალმახი და ასევე არია კალმახი, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ძალიან განვითარებადია ეს სტილი და ძალიან მოთხოვნადია. არის იმის შანსი ხალხი მოვიზიდოთ, როგორც ერთგვარი სპორტული ტურიზმის განვითარების ვარიანტი. 6 ტურნირი გვაქვს წელს რეიტინგული. აქედან 4 იქნება კალმახის, 1 კორჭილა, 1 ქაშაპი. წლის ბოლოს გამოვლინდება 4 რეიტინგით 4 უძლიერესი სპორტსმენი და გაემგზავრება სლოვენია არის თუ არ ვცდები წელს მასპინძელი ატლასის ტურნირისა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენი მონაწილეები დადებენ რაღაც შედეგს. ასე რომ შემოგვიერთდით, ითევზავთ ჩვენთან ერთად, მიიღეთ გამოცდილება, ისიამოვნეთ. ვფიქრობ რომ ეს ძალიან სასარგებლო იქნება ყველასთვის და ძალიან კარგი იქნება ზოგადად სპორტული თევზჭერის პოპულარიზაციისთვის. სულ რაღაც 10 წუთი დარჩა ტურნირის დასრულებამდე. სამწუხაროდ მე, რა თქმა უნდა, გამოვეთიშები ამ ტურნირს, თუმცა ჩვენ გადავდივართ სერიოზულ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე, კულინარიაზე, სადაც ჩვენი მეგობარი ნიკოლოზი ისევ და ისევ მოგვიზადებს გემრიელ კალმახს. ვნახოთ როგორი გამოვა და როგორი გემრიელი იქნება. ძალიან მაინტერესებს. დიდი ხანია, კალმახი. პერფექტო, აღარ მიხსენებია. ესე ლამაზად გამოიყურება ჩვენი კალმახი. ცოტა ხანში შევწოვთ, დავაგემოვნებ და იმედია რომ როგორც ლამაზია, ესეთივე გემრიელი იქნება. გაისმა საჯის საშტენის ხმა, დასრულდა 8 ეტაპი და მოკლედ შეიკრიბება შედეგები და გამოვლინდება 8 ადამიანი, რომელიც გადავა შემდეგ ეტაპზე, როგორც მოგახსენეთ.
ახლა კი გადავინაცვლოთ ნიკოლოსთან. ნახოთ როგორ გემრიელობას გვიმზადებს. და დავაგემოვნოთ რა თქმა უნდა. ახლა გადავედით. ვიწყებთ დაგემოვნების პროცესს. სუნელი აქვს არაჩვეულებრივი. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ვიზუალურად გამოიყურება კარგად. ნუ არ გეგონოთ რომ დამწვარი, ეს არის შემწვარი, შებრაწული კალმახი და მოდით დავიწყოთ დაგემოვნების პროცესი. ნუ გაითვალისწინეთ რომ კალმახს არც თუ ისე ბევრი მფა აქვს და შეგიძლიათ მარტივად პირდაპირ გაურჩევლად მიირთვეთ. მოგოთ თუ დაიხსნათ მე არ დამაბრალოთ მე. ძალიან გემრიელია. არაჩვეულებრივია. მეგობრებო, გირჩევთ კიდევ ერთხელ გამოხვიდეთ და ახლა ზამთარია. იანვარია. ცივა, რა თქმა უნდა ცივა. დაახლოებით 5-6 გრადუსია სითბო, აერის ტემპერატურა, თუმცა ჩვენ არ გვაშინებს ეს ყველაფერი, გამოვდივართ მეგობრებთან ერთად. თევზაობთ, მივირთმევთ გემრიელად მომზადებულ კალმახს, ისე რომ თქვენს გირჩევთ რომ გახვიდეთ მეგობრებთან ერთად, ითევზაოთ, გაატაროთ კარგი, მშვენიერი ერთი დღე თუნდაც კვირაობით, როცა დასვენება გვაქვს ძირითად შემთხვევაში, ისე რომ ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი ტკბილ მოგონებას დაგვრჩება. ამით მინდა რომ დაგეშვიდობოთ ნელ-ნელა ჩვენი გადაცემა მივახლოვდა დასასრულს. როგორც ყოველთვის მოგიწოდეთ რომ გააზიაროთ მაქსიმალურად ჩვენი ვიდეოები, კომენტარის სახით დაგვიწეროთ თუ რაიმე კითხვები გაქვთ და რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვეცდებით ამომწურავი პასუხები გაგცეთ. ჩვენი დევიზია ნუ დარჩები სახში. მომავალ შეხვედრამდე. დაგეშვიდობებით.